მოგესალმებით, თითოეულ თქვენთან გასაუბრებას იმატება იმის, რომ გამოწერილი გაქვთ ჩემი არხი, იმის რომ ალაიქებთ და აკომენტარებთ, ვინც რამიცამთ გაგეცნობით, მე ვარ კატო. რამდენიმე წუთი მინდა წავკარდოთ და გითხრათ ესეთი რამ. ძალიან ბევრ ადამიანს სჭირდება ხოლმე გაძლიერება თავისი ენერგიის. ოღონდ ზუსტად საით უნდა გავაძლიეროთ ჩვენი ენერგიები, ესე არ ვიცით ხო, რაღაც ფინანსური ენერგიების გაძლიერება არის პირადი ურთიერთობისკენ თუ კარიერული თუ ზოგადი თუნდაც ხო რაღაც თვითშეფასების მდგომარეობის ამაღლება და ასე შემდეგ. რამოდენიმე ხანი მუშაობდი და სამწუხაროდ ვერ მოვახერხე რომ აქამდე ჩამეშვა ეს მდგომარეობა და გამიკეთებინა ესე საჯაროდ იქნებოდა თუ კონკრეტულად იმ ადამიანებზე ვინც ინტერესდება ამით და აქვს სურვილი მიიღოს თავისი ინფორმაციები ტაროსგან ხო ესე რომ ვთქვათ, მაგრამ ამაზე ძალიან დიდი ხანია მუშაობდი და ვტესტავდი და ვაპრაქტიკებდი ესე რომ ვთქვათ. და გადავწყვიტე რომ გავაკეთო ესეთი რამ, რა თქმა უნდა, ვისაც სურვილი აქვს, ნახეთ როგორი სიტუაცია. კონკრეტულად ადამიანი, რომელიც დაინტერესდება ამით, გაიგებს რა ეტაპს გადის ახლა ამ ეტაპზე თავისი ცხოვრების, ანუ არ აქვს მნიშვნელობა ხო, რა ეტაპს გადის, რაღაცა სამი ფაქტორი, რომელიც არის ყურად მისაღები ხო, რაღაცა შეიძლება შესაძლებელი კონდეს რაღაცა შეიძლება პირიქით ძალიან სწორ გზაზე დგას და მიიღებს სამყაროსგან და მისი წინაპრებისგან იმ კონკრეტულ აფორმაციას რომელიც უნდა გააქტიუროს. ხდებით, ან ნახეთ, ესეთი დასტაც არის ეს სპეციალურად ძალა ჩვენი საგვარეულოსი და გენეტიკის, რომელიც კონკრეტულად გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ზუსტად მივიღოთ ინფორმაცია, რომელი ძალა სჭირდება ადამიანს, რომელი ენერგიების გამოსუფთავება თუ გააქტიურება, იმისთვის რომ ცხოვრებისეულად წინ წავიდეს. ასე რომ შეგიძლიათ თქვათ მიიღოთ ეს კონსულტაცია, რაღაც თქვენი ცხოვრების რაღაც ცვლილებებთან დაკავშირებით იქნება თუ უბრალოდ არის რაღაც გაძლიერებასთან ენერგეტიკული, მიიღოთ ესეთი შესაძლებლობა, რომ გაერკვიეთ თქვენს ეხანდელ ეტაპზე, რა ეტაპზე ხართ და რას გადიხართ და რა თქმა უნდა, რა ძალა უნდა გააქტიუროთ, რა ენერგიები უნდა გააქტიუროთ, როგორ გისახავენ ამას წინაპრები, ხომ? აი ესეთი სიტუაცია. ხო და ზუსტად აი ესეთ სიტუაციასთან მიმართებაში მინდა ხა საჯაროდაც გავაკეთო. საჯაროდ ახლა უბრალოდ ეს იქნება დამოკიდებული თქვენ როგორ დაინახავთ, როგორ ამოირჩევთ, ხო ესე რომ ვთქვათ, ვარიანტები იქნება, იმიტომ რომ ესნაირად ყველასთვის ერთი და იგივე არ იქნება და დაახლოებით რომ მიხვდეთ, რას გულისხმობ, ხო, ანუ რა სიტუაცია, როგორ ხდება მსგავსი მომენტი. თუმცა თითოეულ ადამიანზე იქნება თვითეული კონკრეტულად მასზე მორგებული აფორმაცია და ასევე, რა თქმა უნდა, მასზე მორგებული ის კოდები, რომელიც მას მოუტანს პირად ურთიერთობაში თუ ფინანსურ მდგომარეობაში კეთილდღეობას. მოკლედ, აი ესეთი სიტუაცია. და ვნახოთ ახლა ვარიანტებად გავაკეთოთ. მოდით ორი ვარიანტი გავაკეთოთ, მაინც ჯერჯერობით. შეიძლება უფრო მეტ ვარიანტზეც გავშალო ხოლმე, მაგრამ დაახლოებით მონახაზი რომ ნახოთ რა არის და როგორ არის. პირველი ვარიანტი ჩანს მე მგონი, მეორე ვარიანტი არ ჩანს ესე დასტები. იქნება შევწყვეტ კამერა დავწიოთ. ესე ჩანს მე მგონი ჩანს კი. შედარებით ჩანს. კი ბატონო და მოდით ნახოთ ესეთი წვანი იქნება პირველი ვარიანტი და მეორე ვარიანტი იქნება ლურჯი. და ნახოთ. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი. შევხედოთ ახლა რა ეტაპს გადიხართ, რა არის ის ეტაპი, რომელიც თქვენს ცხოვრებაში დგას და რა თქმა უნდა, მე უკვე რა აფორმაცია სჭირდება თქვენს თავს
იმისთვის რომ გააძლიეროთ ენერგიები, რომ ის სიტუაცია უფრო მარტივად მოაგვაროთ, უფრო მარტივად გადავახოთ და უფრო გაგიმარტივდეთ თქვენი მიზნებისკენ წინსვლა. პირველი, მეორე. იმედია ჩაიდგეთ და აირჩიეთ არჩევანი გააკეთეთ თქვენს თეორიასა და თქვენს ვარიანტზე. პირველი ვარიანტი მე მწვანე აირჩია, მეტად დავთხოვოთ შეკითხვის საფრთხანი. და ნახოთ. პირველი ვარიანტი ვინც აირჩია, რა ეტაპს გადიხართ. ეხლა თქვენი ძირითადი მდგომარეობა ეს არის ფინანსური კუთხით მდგომარეობა, როდესაც ადამიანი ხდება რომ საჭიროებს რაღაც დაგროვებას, რაღაცის გადანახვას, რაღაცის შენახვას, ესე რომ ვთქვათ, ხო? ახლა შენახვას და ბალიშებში ჩატენას არავინ არ ამბობს, ეს არის ის მდგომარეობა, როდესაც ადამიანი ხდება რომ საჭიროება არის იმის რომ ყოველთვის კონდეს თავისთვის გადანახული რაღაცა კონკრეტული რაოდენობა თანხის, ხო, თუნდაც ესე რომ ვთქვათ. შესაძლებელია ვიღაცებისთვის იყოს კონკრეტულად ურთიერთობასთან მიმართებაში, იმიტომ რომ პენტაკლების მეფეა და პენტაკლების მეფე ეს შეიძლება იყოს ადამიანი, რომელთანაც გადასაწყვეტი გაქვთ ურთიერთობა, რომელთანაც დასალაგებელი გაქვთ მდგომარეობა, რომელთანაც პასუხისმგებლობები აქვს ასაღები, ხო, რაღაცა სიტუაციები. უფრო როგორც ჩანს, მაინც ამ სიტუაციას გაგები შესაძლებელია ვიღაცასთან იყოს იცით რა მომენტი, როდესაც პენტაკლების მეფე მაინც ეს არის ისეთი ადამიანი კონკრეტულად, რომელთანაც გვაქვს რაღაცა ურთიერთობა, რომელიც არის წლების მანძილზე. შესაძლებელია მეუღლეც იყოს, ხო, მაგ არის სიტუაცია, როდესაც უნდა გადაწყვიტოთ დარჩა მხოლოდ და მხოლოდ ერთი შანსი იმის, რომ რაღაცა გამოსწორდეს, რაღაცა გადალაგდეს და აი ამ უკვე როგორ არის იცით, აი თქვენ რა ეტაპს გადიხართ, თითქოს დაღლილი ხართ იმ ყველაფრისგან, სამჭირს ხმაზე ბოდიშით, დაღლილი ხართ იმ ყველაფრისგან, რომელიც თქვენს თავს ხდება, ხო? დაიღალეთ სულ იმის მტკიცებით და იმის ბრძოლით, რომ ჭირდება და გჭირდებათ მყარი ურთიერთობა, გჭირდებათ სტაბილური ურთიერთობა, გჭირდებათ სიმშვიდე, ხო? ადამიანი რაღაც ბოლო კიდევ ერთი რაღაც ნიუანსით იქნება რაღაც გამოსწორდეს, აი ამ მდგომარეობაში არის. თუმცა თითქოს ყველანაირი იმედი გადაწურული გაქვთ ამ ყველაფერთან მიმართებაში. შესაძლებელია იყოს ის მომენტი, როდესაც ნახეთ აი ერთ მხარეს უნდა გადაწყვეტოთ, რომ აი როგორ და რანაირად დასრულდეს და მეორე მხარეს როგორ შემოვიდეს სიტუაცია, ხო, როგორ განახსდეს სიტუაცია. შესაძლებელია რომ ამ ადამიანთან მიმართებაშიც იყოს და შესაძლებელია რომ სხვაც იყოს, ხო, ყველასთან ერთნაირად ვერ იქნება, ამიტომ ვამბობ. თუმცა მე რაც მომდის აქ ინფორმაცია, ეს არის ის მომენტი, როდესაც ადამიანი ხვდება, რომ ყველა პასუხისმგებლობა მის თავზე უნდა იყოს, მან უნდა აიღოს პასუხისმგებლობები, მან უნდა გადაწყვეტოს თავის ფინანსური მდგომარეობის სიტუაციები, როგორ და დაალაგოს და მოაგროვოს და შეძლოს ის, რომ გადადოს ხო რაღაც, იმიტომ რომ მას აქვს გადასაწყვეტი საით წავიდეს, ხედავთ, ანუ გადასაწყვეტი დასრულებასა და ახალ ცხოვრების გაგრძელებასთან მიმართებაში. თუმცა მაინც რატომღაც ჯერჯერობით გადაწყვეტილებას ვერ იღებთ, ხო, ჯერჯერობით რაღაცნაირად ვერ ახერხებთ ამ სიტუაციის გაანალიზებას. თუმცა სურვილი იმის, რომ რაღაცა სიახლეები გამოვიდეს თქვენს ცხოვრებაში. მე ესე ვიტყვი, რომ აქ ადამიანს აქვს არჩევანის მდგომარეობაც ორ ადამიანს შორისაც. ორ ადამიანს შორის რა კუთხით? ნახეთ, ძველი, როდესაც ჩვენ აი ეს პასუხისმგებლობების მდგომარეობა გაგვაჩნია და გვაქვს და გვინდა რომ იქნებით გამოსწორდეს, მაგრამ მეორე, როდესაც ადამიანი ხვდება, რომ მას ჭირდება ემოციები, მას ჭირდება ურთიერთობა, მას ჭირდება და არსებობს კიდევაც ისეთი ადამიანი, რომელიც შესაძლებელია ნახეთ არ ვიცი რატომ მოდის ეს ინფორმაცია, შეიძლება ისეთი მომენტი იყოს, მაგრამ მე ყოველ შემთხვევაში ესე გეტყოდით, რომ აქ ადამიანს აქვს ისეთი მდგომარეობა, როდესაც
საკუთარი თავი დაკარგა, ხო, როდესაც ადამიანს სჭირდება უბრალოდ ეს არ არის რაღაცა ნების მომენტი და რაღაც ურთიერთობაში რაღაც ნება, არა. ნახეთ, ეს არის ის მდგომარეობა, როდესაც ადამიანს სჭირდება უბრალოდ თუნდაც სიტყვიერი ემოციის მიღება, რომ ის შეძლებს, რომ ის კარგია, რომ ის ლამაზია, რომ ის ძლიერია, რომ ის ჭკვიანია, ხვდებით? ან აქ უფრო რატომღაც ეს მომენტი მოდის, რომ ადამიანი არის, აი, პირველი ვარიანტის ადამიანი არის ადამიანი, რომელსაც სჭირდება თვითშეფასების ამაღლება, სჭირდება რაღაც ურთიერთობა, რომელიც მოუტანს სიმშვიდეს, რომელიც მოუტანს იმის სურვილს, რომ განახლება გააკეთოს თავისი ცხოვრების, თავისი შინაგანი მეც, ხო, თავისი რაღაცა შესაძლებლობების გამოჩენა მოახდინოს. კიდე რა ეტაპს გადიხართ თქვენ ახლა ამ ეტაპს? ხო, აი, ძალიან ვცდილობთ, ეხლა ამ ეტაპზე გადიხართ, აი, ჩაკეტილები, როდესაც ვართ საკუთარ თავთან, არაფერი არ გვაინტერესებს, არაფერი არ გვინდა, გარდა იმისა, რომ გადავეშვით მატერიალიზმში, გადავეშვით იმაში, რომ რაღაცა დავაგროვოთ, რაღაცა მოვაგროვოთ, რაღაცა შევქმნათ ის სიმყარე, რომ ხვალინდელი დღე, როდესაც მე მივიღებ როგორც იქნება გადაწყვეტილებას, რომ მე ჩემი გზა უნდა გავიარო და შევძლო ნაბიჯების გადადგმა ჩემი ბედნიერებისთვის, არ შემეშინდეს, ხო, არ გამიჩნდეს ამისი მდგომარეობა, როდესაც მივიღებ გადაწყვეტილებას, რომ ემოციები უფრო მნიშვნელოვანი არის ჩემთვის, ვიდრე ვთქვათ რაღაცა ესეთი მძიმე სიტუაციები. აქ არ ვიცი, ხა შესაძლებელია თუ კი სადმე რაიმე მამაკაცის არგანი არსებობს, ყველა აქ არის. მაგრამ ნახეთ როგორ აქ არის ის როგორი მომენტი, ერთის მხრივ შესაძლებელია ნუ ხო რა თქმა უნდა მამაკაცებიც უყურებენ და მესმის რომ მათაც სჭირდებათ ემოცია, ანუ მარტო პასუხისმგებლობა არა და სახში პამპერსია მოსატანი, მარტო ეს არ არის ოჯახური ურთიერთობა იქნება თუ უბრალოდ ურთიერთობა მარტო მე მინდა და შენ არ გამახსენდები და შენ რუგშია თუ სამსახურში იყლები არ მაინტერესებს, ხო? ასევე მეორე მხრივ არის თუ ქალბატონებიც უყურებენ, ეს არის ის როგორი მომენტი, რომ თქვენ გჭირდებათ სიმყარე, თქვენ გჭირდებათ ნდობა, თქვენ გჭირდებათ ემოცია, თქვენ გჭირდებათ ბუნება, ანუ როდესაც აი გავდივართ იმ ეტაპს, სადაც გამოვცარიელდით და ეხლა ვფიქრობთ იმასთან მიმართებაში, რომ რა ჯობია, ხო, ჩემი თავისთვის კიდევ მივცე ამ რაღაცა კონკრეტულ ჩემს სიტუაციებს წარსულის ადამიანს თუ რაღაცა იმ მოგონებებს, საშუალებებს, რომ იქნებ რამე გამოსწორდეს, იქნებ რამე შეიცვალოს, თუ პირიქით გავერიდო ყველაფერს საკუთარ თავს, მივცე იმის საშუალება, რომ მე ვიყო ბედნიერი, ხო, ანუ მე ჩემზე ორიენტაცია გავაკეთო, ხო, ახლა ხარ ჩაკეტილ მდგომარეობაში იმ სიტუაციაში, როდესაც მიმდინარეობს გაანალიზების მდგომარეობა. ხო, როგორ შეივსოთ თავი, როგორ შეავსოთ თქვენი ემოციები, როგორ შეავსოთ თქვენი სურვილები, როგორ შეასხათ ვთქვი იმ თქვენს მიზნებს თუ იმ თქვენს სურვილებს, რომელსაც ისახავთ, ხო, აქ ეს მომენტი ისახება. აქ ხართ, აი და კიდევ ერთხელ აქ პირველი ვარიანტის მდგომარეობაში არის არჩევანი ორ ადამიანს შორის. მყარ ურთიერთობასა და ახალ ურთიერთობას შორის შეიძლება ისე ითქვას, ახალ ურთიერთობას, რომელიც შეიძლება ანუ აქ სამკუთხედის მდგომარეობაც იყოს. ვხვდებით, იმიტომ რომ აქ ისახება ეს მდგომარეობა. არის მყარი წლების გამოცდილი ურთიერთობა, რომელმაც შეიძლება ვერც მიიღო გადაწყვეტილება, რომ საბოლოოდ წერტილი დაესვა და ურთიერთობასთვის სახელი დაერქმია და ახალი ურთიერთობა, რომელიც რაღაცა ძალიან ისე მარტივად და რბილად შემოიჭრა თქვენს ცხოვრებაში. დავნახოთ აბას რას გეტყვიან თქვენი წინაპრები, ხო? რა არის ის ინფორმაცია, რაც თქვენ დღეს გჭირდებათ იმისთვის, რომ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან და კარგად გაანალიზოთ ყველაფერი. თავისით გადმოყვანა.
თავისით გადმოხდა ესეთი არკანი არის, ეს არის მდგომარეობა, როდესაც გჭირდებათ პირველ რიგში თქვენი თავის სიყვარული, თქვენი თავის პატივისცემა, თქვენი თავის არჩევა, ხო? მე გითხარით, რომ აქ იმ მომენტში ხართ, თუნდაც რომ თქვენს ემოციებს გაყვათ, ხო? აი თქვენთვის რა იქნება ის მდგომარეობა, რომელიც გაგაბედნიერებთ, ხო? აქ ჭირდებათ აფორმაციაში, რომ მე მიყვარს, როდესაც პოულობ საკუთარ თავს. ნახეთ, პირველ რიგში ეს არის ის მომენტი, როდესაც თქვენ იპოვოთ საკუთარი თავი, ხო? თქვენ დაიბრუნოთ საკუთარი თავი. დღესდღეობით ეს არის ყველაზე რესურსული დრო იმისთვის, რომ ამ ყველაფერს გაართვათ თავი, ხო? ანუ იპოვოთ და ის თქვენი თავის პოვნის მდგომარეობა არის ყველაზე რესურსული მდგომარეობა თქვენთვის. გადატვირთვა გააკეთოთ თქვენი სულიერი მდგომარეობის. თქვენ ყარად უნდა გესმოდეთ თქვენი სურვილები, თქვენი გრძნობები, თქვენი ფიქრების, ხო? თქვენ ყარად უნდა გრძნობდეთ და გესმოდეთ რა გინდათ. და შიში არ უნდა გქონდეთ. თქვენ უნდა იქნეს თავი თქვენთან, ანუ საკუთარ თავთან ჰარმონიაში. და ყოველდღიურად უნდა გახსნათ თქვენს ცხოვრებაში ახალი შესაძლებლობები, ახალი წამოწყებები, ხო? თქვენ უნდა გახსნათ ყველაფერი ის, რაც თქვენთვის იქნება მნიშვნელოვანი. აი ამას გეუბნებათ ეს არკანი, ხო? აირჩიეთ და გიყვარდეთ საკუთარი თავი. აი ესეთი გამოვიდა პირველი ვარიანტი და ვნახოთ მეორე ვარიანტი. რას გვეტყვის მეორე ვარიანტი, რას გვეტყვის? მე პირველ ვარიანტს გადავდებ და მეორე ვარიანტი ვინც აირჩია ლურჯი, სანთელი, რა ეტაპს გადიხართ ახლა? იცით რა არის, ნახეთ, რა ეტაპს გადიხართ ახლა? აი ამ არკანით ვერ ვიტყვი, რომ გადიხართ რაღაცა ძალიან მძიმე სიტუაცია. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ადამიანი არის კმაყოფილი თავისი ცხოვრების, კმაყოფილი იმ სიტუაციების, კმაყოფილი იმ რაღაცა მდგომარეობის, რომელშიც იმყოფება, ხო, დაალაგებული, დაწიკწიკებული საქმე, ვთქვათ, ცხოვრება. ნახეთ, შეიძლება საქმიანი კუთხით იყოს ეს ყველაფერი დაალაგებული, დაწიკწიკებული. ყოველ შემთხვევაში ადამიანი მიუხედავად რომ თითქოს შევსილია, თითქოს ყველაფერი რიგზეა, არის ერთი რამ, რომელიც აკლია თქვენს ბედნიერებას, აკლია თქვენს ცხოვრებას, ხო, რაღაც მომენტში, რომელიც თქვი, რომ მიუხედავად იმისა, რომ აი ხართ ისეთ მდგომარეობაში, რომ სიამოვნოთ ასე თუ ისე თქვენი მიღწევების და თქვენი ეტაპის, მაინც თქვენ გადიხართ რაღაც იმ ერთ კონკრეტულ ეტაპს, რომელიც არის ძალიან ისეთი თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი, რომელიც გაკლიათ, ხო, 9,000-ია და 10,000 არის რაღაცა სისავსის ოჯახის ყველაფერი ეს ბედნიერებაში რომ მოდის, ხო, ემოციურიც და სტაბილურიც. აი აქ არის ის მომენტი, როდესაც თქვენ გადიხართ რაღაცა სიტუაციას, რომელიც აი ის ერთი კონკრეტული სიტუაცია, რომელიც არ გილაგდება, ხვდებით? ამ სიტუაციის დაკვირვებაში ხართ. აი სად უშვებთ შეცდომას, სად უშვებენ შეცდომას. თითქოს აქ ადამიანი რაღაცნაირად უნდობლობას უცხადებს სამყაროსაც, რატომღაცა ესეთი მომენტია, რომ აღარ ბენდობი, აღარ მჯერა, რომ რაღაცა ისეთი იქნება, ხო, აი რაღაცა ეს მომენტიც არის. რა ეტაპს გადიხართ? სწავლების, კი, სწავლების შესაძლებელია ერთ მხრივ კიდე ის მომენტიც იყოს აქ, რომ ადამიანი აკვირდებით და უყურებთ იმ სიტუაციებს, როგორ ტრიალდება თქვენს გარშემო და ნუ არ გჯერათ
იმ ემოციების, რომელსაც თქვათ რაღაც. აქ როგორც ჩანს, უფრო პირად ურთიერთობაზეა და ნახეთ რატო ვიძახი აქ უფრო პირად ურთიერთობაზე, იმიტომ რომ ცხრიან თასები, ზოგადად თასები მაინც არის ემოციები, ხო? აქ ემოციები გვაქვს და რა თქმა უნდა, პაჟიც თასების პაჟიც ემოციებია, ხო? ანუ ადამიანი, რომელიც რაღაც ემოციას გვაძლევს. აქ გაკლიათ ზუსტად ის, აი, ნახეთ, თქვენ ხართ წარმატებული შესაძლებლობა თქვენს საქმეში, თქვენს ფინანსურ მდგომარეობაში მყარად ხართ, ხო, რაღაც, ну, მყარად ხა შეიძლება მილიონები არ გქონდეთ, მაგრამ საკმარისად გაქვთ, შეგიძლიათ რესურსი გაქვთ იმის, რომ კიდევ უფრო მეტი ჩადოთ და კიდევ უფრო მეტი მიიღოთ, ხო? მაგრამ აქ არის ადამიანი, რომელიც რატომღაც გადის იმ ეტაპს, როდესაც პირადი ურთიერთობის მდგომარეობა ქვია, როდესაც ადამიანი ფიქრობს, რომ აი სად უშვებს შეცდომა, სად არ გამოსდის ის რაღაცა, სად ვერ აკეთებს იმ რაღაცა სწორ ნაბიჯს, რომელიც უნდა აკეთოს, ხო? აი ეს მომენტები არის აქ. რა ეტაპს გადავა. ხო, სიმართლეს, აი ნახეთ, გადალაგება, გადაფასების და როგორი მომენტებიც რომ შეიძლება ახალი ურთიერთობები შემოვიდეს, მაგრამ აი ამ ყველაფერს უყურებთ შორიდან და როგორი მომენტით უყურებთ ის ამ შორიდან, რომ აი კი, მაგრამ წინ იმდენი გამოცდილება, იმდენი გულისწყეველი მივიღე, რომ მიღის კი, ახლა კიდე ამ რაღაცა მდგომარეობაში შეისვა, ხო, თუნდაც რაღაც ეს მომენტი, რა ეტაპს გადიხართ. ну შესაძლებელია აქ ვიღაცა ადგილმდებარეობასაც იცვლიდეს კიდევაც რაღაც ისეთი ცვლილებების მდგომარეობა, სადაც ნახეთ როგორი ცვლილებების მდგომარეობა, როდესაც ვართ რაღაც სიტუაციაში და გვინდა გადავიდეთ სხვა ნაპირზე, ხო, რატომღაც გჯერა, რომ იმ ნაპირზე აი იმ კოშკში არის ზუსტად ის ადამიანი, ან ის რაღაც სივრცე, რომელიც ჩემი სულიერებისთვის, ჩემი ფიზიკურობისთვის, ჩემი ბედნიერებისთვის, ან ჩემი ოჯახისთვის იქნება მნიშვნელოვანი და საჭირო, ხო, რაღაც ეს მომენტიც არის. აქ ხართ გადაწყვეტილების მდგომარეობაზე, რა გააკეთოთ, ხო, აი სად ოღონდ გადაწყვეტილების მდგომარეობაზე უფრო რა მომენტით იცით, რომ აი მისცეთ თუ არა შანსი ურთიერთობებს, მისცეთ თუ არა შანსი ადამიანებს, თუ უბრალოდ თქვენთვის, თქვენს თავში ჩაიკეტოთ, ხო, როგორც ვთქვათ, მგელი, ხო, აქ რაღაც მომენტში პირად ურთიერთობასთან შიშების დაძლევის მდგომარეობა არის, აქ პირად ურთიერთობების გადაუწყვეტელობის მდგომარეობა. შესაძლებელია აქ ვიღაცა აქტიურად მოქმედებს კიდევაც თქვენს მიმართ და რაღაც სერიოზულ გადაწყვეტილებებსაც გთავაზობთ, რომ მიიღოთ გადაწყვეტილება, რომ ოჯახი შექმნათ, რაღაცა მდგომარეობა გააკეთოთ, მაგრამ აი ეს თქვენი ემოციები არ გაძლევთ, აი ის გამოცდილებები. აქ შესაძლებელია კიდევ ის მომენტიც იყოს, რომ ვიღაცისთვის რაღაც ინფორმაციაც გაიხსნა, შეიძლება ითქვას, ცოტა როგორ იცით, როდესაც აი მიენდეთ ადამიანს, მიეცით შანსი, მაგრამ მერე გაიგეთ, რომ ვიღაც სხვაც არსებობს. აი ეს მომენტიც მოგისახა აქ. ვიღაც სხვაც სადაც წერს უბრალოდ თუნდაც, ხო, აი აუცილებელი არ არის რაღაცა ისეთი ურთიერთობა. აქ არის ეს მომენტიც ისახება, რომ თითქოს შესაძლებელია კიდევ ერთი მომენტი ისიც არის, რომ დაფარული ურთიერთობაც გაქვს. ნახეთ, დაფარული ხა მაინდა-მაინც ცოლი ყავს სახში თქო და იმიტომ გმალავთ თქო არა, ხო? ანუ ხა ვინც კონკრეტულად ვიცით რომ ეგრე არის, მაგრამ მეორე მომენტი, როდესაც არ არის ესეთი მდგომარეობა, მაგრამ მაინც ადამიანი რატომღაც გმალავთ, რატომღაც ფარავს თქვენს ურთიერთობას, რატომღაც არ ამჟღავნებს, ხო, რაღაცა ის თქვა შეიძლება თვითონაც გქონდეს ეს მომენტი, რომ არ უნდა აქტიურობა, არ უნდა რომ გამოჩდეთ ერთად, ხო, რაღაცა ცალკე ან ის ოჯახს უმალავს თავის მშობლებს, ან რაღაცა და-ძმას არ გაცნოთ ბიძაშვილი, მამიდაშვილი, ხო, რაღაცა ყოველ შემთხვევაში აქ არის რაღაც ესეთი მომენტებიც. აქ პირად ურთიერთობის პერიოდს გადიხართ, რომელიც არის ცოტა რთულ სიტუაციაში და ანუ რაღაცა ნდობის ფაქტორის მდგომარეობა, ამიტომ თქვენ იკეტებით და არ აძლევთ საშუალებას თითქოს ვერ იღებთ გადაწყვეტილებას და გინდათ რომ გახვიდეთ იმ სადღაცა სხვა სივრცეში, სადაც მიიღებთ აი ამ ბედნიერებას, რომელიც თქვენთვის მნიშვნელოვანია. კი, კმაყოფილი ხართ თქვენი ცხოვრებით, კი, ბევრ რამეს მიაღწიეთ თქვენი შრომით და წვალებით, მაგრამ აი ის
ოჯახური ბედნიერება, რასაც ქვია, ხო, ეხლა შეიძლება ოჯახიც ყავდათ და თქვათ რაღაც სიტუაცია, მაგრამ აი კონკრეტულად ეხლა მამაკაცებიც უყურებენ, მაგრამ ესე ვიტყვი, რომ ქალურ ბედნიერებას, რასაც ეძახით, ხო, აი ესე რომ ვთქვათ, აი რაღაც ის შინაგანი ბედნიერების მდგომარეობა ცოტა გართულა. და ნახოთ, რას გვეტყვის სამყარო. რა უნდა რა ინფორმაცია საჭირო. აბსოლუტური ქალური ენერგიები. აბსოლუტურად აი საწყისი ქალური ენერგიების. თქვენ უნდა გააკეთოთ ისეთი აფირმაცია, რომ თქვენ იღებთ ქალურ ენერგიებს სამყაროსგან, ქალურ ძალას სამყაროსგან. და თქვენი ენერგიები თქვენი ქალური ენერგიები მოიცავს მთელ სამყაროს. ეს არის თქვენი შინაგანი ბედნიერება. და თქვენ უნდა იყოთ ბედნიერი იმისთვის, რომ ხართ ქალი. თქვენ იღებთ ამ ენერგიებს სამყაროსგან და აძლევთ უფლებას საკუთარ თავს, რომ ეს ენერგიები კარგად გამოამჟღავნოთ. ნახეთ, აქ კიდევაც გითხარით, რომ აქ ადამიანს შეიძლება ყველაფერი ქონდეს და ზუსტად ის ერთი ბედნიერების მომენტი აკლდეს. ძალიან ხშირია ხოლმე, რომ ქალბატონები გვინდა არ გვინდა ვიღებთ იმაზე მეტ პასუხისმგებლობას, ვიდრე არის. მე ამით მამაკაცებს არ ვაკნინებ და არ ვამბობ იმას, რომ ყველა კაცი ერთია, როგორც იციან ხოლმე. არ არის ესე, ნამდვილად არსებობენ მამაკაცები, რომლებიც უბრალოდ რბილ და სუსტ ენერგიებში არიან, მაგრამ არსებობენ მამაკაცები, რომლებმაც ზუსტად იციან, როგორ უნდა მისცეს ქალს ის ბედნიერება, ის ემოციები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? მაგრამ ნახეთ, მეორე მომენტი არის ესეთი რამ, როდესაც ბევრ რამეს ვიღებთ ჩვენს თავზე ქალბატონები, გვავიწყდება, რომ ქალები ვართ. გვავიწყდება, რომ მამაკაცთან ცოტა უფრო რბილები უნდა ვიყოთ ჩვენს ადამიანებთან, რომელსაც ვთვლით, რომ ის ჩვენი პარტნიორია. გვავიწყდება ის მომენტი, რომ მამაკაცი ყოველთვის უნდა იყოს რაღაცა მისცეთ, უბრალოდ მისცეთ უფლება იმის, რომ იზრუნოს. ახლა ადამიანი რომ მოვა, ბევრჯერ მქონია ხოლმე შემთხვევა საკუთარ გარემოცვაში, ადამიანს გამოუჩენია, თუნდაც მეუღლეს გამოუჩენია სურვილი, რომ აი მოდი რაღაცა ამას მე გავაკეთებ, ან ბავშვს გამოვიყვან თუნდაც სკოლიდან. არა იყოს მე გავაკეთებ. რატო? ანუ ადამიანი გეუბნება, რომ მე გავაკეთებ ამას და მიეცით საშუალება. არა მე ვთქვათ რაღაცა დასაჭრელი ან გასახსნელი არის, ვთქვათ უბრალოდ ქილა და მომეც გაგიხსნა. არა იყოს მე გავაკეთებ. ანუ არ არის ეს მეგობრებო, ანუ მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ არ დავკარგოთ ის ქალურობა, ის სინაზე, ის რაღაცა ემოციები, რომელიც ჭირდება, ხვდებით? ახლა ადამიანს რო ეთქო, რომ მე გავაკეთებ, არ მჭირდება, მე თვითონ მოვალ, ანუ ხო არის გამოგივლის სამსახურის მერე და მე მიყვან სახში. არა იყოს, მე თვითონ მოვალ. რატო? მიეცით საშუალება, მიეცით იმის საშუალება მამაკაცებს, რომ იზრუნონ თქვენზე და მერე გვიკვირს, რატო დავკარგეთ ის რაღაცა, რატო აღარ არის, რატო აღარ მაქცევს ყურადღებას, რატო აღარ მოვწონვარ. იმიტომ რომ ნახეთ, კონკურენცია მიდის, უკვე თქვენც კაცი ხართ მის თვალში, უკვე იმდენად ესე გამოდის. აქედან გამომდინარე, უკვე კონკურენცია მიდის. აქედან აი ეს მომენტი არის და არავის არც ერთ კაცს არ მოსწონს, კაცი ეწოს, ნუ ხა მე ვიცახი ცოტა ისეთ სიტუაციას, ხო, რაღაც ქალის და მამაკაცის ურთიერთობას, ხო, არავის არ მოსწონს, ახლა რომ მისი მეუღლე, რა ვიცი, ეჯიბრება, თქვათ რაღაცა სიტუაციაში. აი რაღაც ეს მომენტიც ისახება. თქვენს
მეორე ვარიანტია მეტი ენერგიები თქვენს ქალურობაზე, თქვენს რაღაცა ემოციებზე. ნუ შეატრიალეთ მამაკაცებო, ვიცი რომ ძალიან ბევრი მამაკაცი მიყურებთ და შეატრიალეთ, ნახეთ ქალურობა გადავწიეთ გვერდზე და უფრო მეტი მამაკაცურობა, უფრო მეტი პრინციპულობა, უფრო მეტი ზრუნვა თქვენს პარტნიორზე, ხო, უფრო მეტად აგრძნობინეთ თქვენი პასუხისმგებლობები, ესე რომ ვთქვა. მოკეთ აი ესეთი გამოვიდა ეს გაშლა. იმედია მოგეწონათ, იმედია გამოგადგებათ ინფორმაციულად და იმედია რამე სასიკეთო რჩევები იყო თქვენთვის. მე კი გემშვიდობებით დროებით.